იცოდეს თუ არა პარლამენტის წევრმა, რომელსაც ხალხი ყოველთვიურად ხელფას უხდის, მივლინებაში უშვებს და სოლიდურ პენსიას უხდის, რა არის იბიარდი? ეს კითხვა კანონმდებლებს დავუსვით. დეპუტატმა ბევრი რამე უნდა იცოდეს. იცოდა, მაგრამ არანაირად გააიგივა ეთყობა რუსულ რაღაც იმასთან, აბრევიატურასთან. Ну, ზოგადად ეს ის ესე რაღაც ცოტა ტრავახის ტონში გადავიდა და ეს იყო უხერხო. თვათ ისე ვერ გამოუვიდა ალბათ ნათქვამი, თორე ნამდვილად დარწმუნებული ვარო, იცოდა რა არის. იუმორის ან გარკვეული ხუბების საგანია. სხვა ახსნას მე ამას ნამდვილად ვერ მოცემ. Მე იმედი მაქვს, რომ უკვილოდ იხმარა. ასხრად აგდება უპასუხა. ფიქრობ, მოუხერხებლად უპასუხა. საერთოდ ქალბატონს შეურაცხყოფა არავის არ უნდა მიაყენო. აი ეს არის ჩემი აზრი. IBRD-ის რაღაც ღონისძიებებზე ნაყოფი ვარ. IBRD-ის წარმომადგენლებსაც შეხვედრილი ვარ. სხვა ტიპის IBRD მე არ ვიცი. სოსო ჯაჭვიანის ბოლო გამოსვლის შემდეგ დეპუტატების ერთი ნაწილი უკვე რამდენიმე დღეა ჟურნალისტებთან ცოდნის დემონსტრირებას ცდილობს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი. გუშინ შეგეშალა. არა, არ ვიცოდი, მაგრამ ახლა ივანისე მომაჩიჩა მიკროფონი. ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი. რა საფინანსებს საქართველოში იცით? ოც პროექტებს, ხოთაშოვის ძალიან საინტერესო. კონკრეტული პროექტი შეგიძლიათ თქვენ? ოჰო, რა თქმა უნდა შემიძლია. ოღონდ ამას დაფიქრება უნდა, კი ბატონო. ახლა გამოვალდები. ეს არ არის საკითხები, რომელზეც მოულოდნელი კითხვებისთვის მზად არც ხვები აღმოჩნდნენ. იმედის კვირის ექსპერიმენტის პირველი მონაწილე ანზორ ბოლქვაძეა. ბოლქვაძე პასუხის მოსაფიქრებლად დარბაზში შევიდა. 15 წუთის შემდეგ გამოვიდა და თქვა: წლიური ბიუჯეტი არის განსაზღვრული 9.900 მილიონი. მოხდა კორექტირება. რა არის ნაბუკოს პროექტი, თუ იცით? ნაბუკოს პროექტი არის ის, რომელიც ამხორციელებს პროექტებს. მანდატურის კარნახის მიუხედავად დეპუტატს კითხვაზე პასუხისგაცემა გაუჭირდა და ისევ დარბაზში შევიდა. არ ვიცი, მაგას ვერ მოგვიგებს. საქართველოს ერთი წუთით უკაცრავად რატომ გიხედავს? ბატონო აზორ, ერთი წუთით ბისეკი იცით რას ნიშნავს? რას ნიშნავს? არ გინდა რომ დაისვენო? ბისეკი რა? არ გინდა რომ დაისვენო? მაპის ნიშნულობა იცით? ერთის ნიშნულობა იცით? ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი პროფილური დარგი, ნამდვილად და როდის და ჯერტი ნაბუკოსთან დაკავშირებით არიან უფრო კომპეტენტური ადამიანები და შეგიძლიათ გითხოთ იმას. მაპი რას ნიშნავს? მაპი ისე იგი აბრევიატურა ასნიშნავს, უბრალოდ ვერ გეტყვი, მაგრამ ჩვენ რო ვირჩევთ მაპისთვის, ეს ვიცი. შეგიძლიათ აგვიხსნათ რა არის ნაბუკო? Ну, ახლა როგორ გითხრათ, ეს არის ძალიან დიდი პროექტი. ენერგეტიკასთან დაკავშირებული. ეს ისეთი რამეა, რომ დიდი ხანი ამაზე მიდის მსჯელობა და ჩამოყალიბებულა ჯერ არავინ არაფერს არ ამბობს. მე მგონი ახლა უფრო დიდი ტემპები დაიწყება მაღაზია მუშაობა. დეფოლტი რას ნიშნავს? მე გახლავართ ეკონომისტი განათლებით, დამთავრებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ძალიან გთხოვთ ასეთ პრიმიტიულ კითხვებს და დამისვათ. თქვენ თუ იცით რა რას ნიშნავს CBN? ეხლა მაგისანა შეურაცხყოფების მიყენებას თავი დაანებე. კოლეგებისგან განსხვავებით ყველა კითხვაზე პასუხი ჰქონდა თელავის მაჟორიტარს გელა სამხარაულს. დეპუტატების გამოკითხვის შემდეგ ისევ სოსო ჯაჭვიანს დავუბრუნდით. ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკს სერიოზული ჩეკი უნდა გამომიწერონ აი ამ რეკლამისათვის. მინიმუმ თხოვნოდ $1,000,000. ისე იცოდით ამ სიტყვის მნიშვნელობა? როგორ? IBRD? IBRD როგორ არ ვიცი. აწერილი კი ქონდათ, ხო? იქ მქონდა მე და აი თეზისებად, ხო? არა, ციფრები მქონდა, უბრალოდ ციფრები ეწერა, აი ისო 17 მანეთი 10 მანეთი. ციფრების გარდა რა ეწერა ფურცელზე ჯაჭვიანს ჩვენთვის არ გაუმხელია, თუმცა გაგვანდო რომ წენას ოპოზიციონერი კოლეგისგან ორი თვე ითმენდა. ეს გრძელდება თვე, ორი თვე გრძელდება ეს, ხო იცი? კულუარული რაღაც ჩიჩი ფუჩუ ფუჩუ. ბატონო, ხომ არ უნდა ველოდოთ რომ იმ ქალბატონების ვინაობასაც მეტყვით, რაზეც გვიშასალდოთ? ნუ ახლა თქვენ ხუმრობთ. ხუმრობთ ახლა.
არდაფისახელებს თქვენ ხუმრობთ მე როცა ველაპარაკებ ნებისმიერ ქალ ბატონს ნებისმიერს მე წარმოვიდგენ დედა ჩემს ჩემ დას და ჩემ